დავრუნდით ეთერში, საუბრობთ მძიმე დღეზე და მძიმე დღეებზე, რომელშიც ქართული მედია აღმოჩნდა და არა მხოლოდ ქართული მედია ხათუნა. ხელისუფლება მოახერხა ის, რომ თუ აქამდე მას უპირატესობად უთვლიდნენ იმას და ის ბედნიერი იყო იმით, რომ არ ყავდა ძლიერი მომგები ოპოზიცია, მოახერხა ის, რომ მედია გახდა მასთან, აი როგორც პოლიტიკური ძალა უკვე დაპირისპირებული. მართალია, ვაღიარებ, ჩვენ უკვე ვიქცევით როგორც პოლიტიკოსები თავის მიტინგებით და ბრძოლით და ყველაფრით, ხო? როგორ აფასებ ამ ვითარებას და მედიის ბრძოლა როგორი უნდა იყოს? არ ვიცი, პრინციპში მე არ მაქვს კომპლექსი, თუ დამიძახებენ, რომ ეხლა შენ პოლიტიკური ტექსტებით გამოდიხარ, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ფიზიკურად გვეხებიან, ჩვენ უკვე არსებობას გვიშლიან და არსებობს დიდი ხანია გვიშლიან, მაგრამ უკვე ფიზიკური ყოფნა არ ყოფნის საკითხია, ხო? ბევრი ჩვენთაგან ის გამოვდივარ პოლიტიკური და მე არ მაქვს ამის კომპლექსი, ზვიად მით უმეტეს, როცა ხელისუფლებამ დიდი ხანია გაავლო ფრონტის ხაზზე და თქვა, რომ აი ომში ვარ თქვენთან, მაგრამ ახლა უკვე ძალიან გაშიშულდა ეს ბრძოლა, ძალიან ღია და უკვე ჩვენი ღირსების საკითხია, რომ მოვიგოთ, იმიტომ რომ ხა როცა გამოდიან და გელაპარაკებიან, სრულ ინფორმაციას არცელებენ შენს გარდაცვლილ კოლეგაზე, რაღაც ათას რაღაცას ქეკავენ, პირად ინფორმაციას ასაჯაროებენ, შეურაცხყოფას აყენებენ. უკვე ეს ღირსების საკითხი არა მარტო რაღაცა ჯგუფისთვის, თქვათ მედიის რაღაცა პატარა ჯგუფის, არამედ ყველა ოპერატორისთვის, რომელიც თუნდაც დღეს იქ იდგა დახრილი კამერით, რომლებსაც ხვალ შეიძლება იგივე გაუკეთონ, ხო? ეს ბრძოლა როგორ წარმოგიდგენია? ნინო, როგორც თქვი, დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების პირველი რიგის ამოცანათა შორის არის თავისუფალი მედიის გადარჩენა. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ერთი უძლიერესი ფრონტი უნდა გაიხსნა საზღვარგარეთ. უპირველეს ყოვლისა ეს უნდა იყოს, აი თამთამახსენა, მედიის უფლება და მცველების მობილიზება. ესე რომ ახლა საერთაშორისო ორგანიზაციები და მით უფრო აქ აკრედიტებული საელჩოები, რომლებიც ბოლოთვეების მანძილზე აქტიურად ენას უჩლეკდნენ ხელისუფლებას, ხო? მათი მედა თუ დაუჭირთ, ჩათვალეთ, რომ გადაგვიულიან ყველას ერთად. ამიტომაც ორგანიზება ამისი საჭირო. პირველ რიგში არ უნდა დარჩეს არცერთი საერთაშორისო, ასე ვთქვათ, მედია გაერთიანება, უფლებადამცველი ორგანიზაცია, სადაც არ წავა კარგად ორგანიზებული, კარგად დასაბუთებული და ყველა მედია საშუალების მიერ ერთობლივი განცხადება ფაქტებით იმის თაობაზე, როგორ ებრძვის საქართველოს ხელისუფლება შტურმს ახორციელებს თავისუფალ მედიაზე. მეტი რა გინდათ, ხალხო არაკავებენ პრინციპულად, არაკავებენ იმ ადამიანებს, რომლებმაც 53 წარმომადგენელი უბრალოდ დაჟეჟეს, დაბეგვეს და შეიწირეს, ხო? არაკავებენ. ამაზე მეტი პასუხი რა გინდათ? გამოწვევა ხელთათმანი გესროლეს კი არა და რა ცხვირპირი დაგვინაყეს. ეს პირველი. მეორე, ასევე ძალიან კარგად დასაბუთებულად და ორგანიზებულად აქვთ ჩვენს მედია საშუალებებს საბედნიეროდ იმისი რესურსი, რომ თუნდაც ლობისტური კომპანიის დაქირავება გახდეს საჭირო ამერიკის შეერთებულ შტატებზე, უმაღლეს დონეზე. ხა რეაქცია არის ყველა მხრიდან, არის რეაქცია, უბრალოდ ამათ არ აინტერესებს. ერთი დევისა კონგრესმენი იძახის ლოცულობა, მეორე კონგრესმენი იძახის შეშფოთებული ვარ და ამ ლოცვა შეშფოთებაში ეს სახელმწიფო დამთავრდა და ჩვენ ფიზიკურ უსაფრთხოებას დგას უკვე საფრთხის ქვეშ და ეხა სხვისი და ამერიკელების და ევროპელების ლოცვა და შეშფოთება არ ქშველის ჩვენ, სხვა ამერკეტები და სხვა მექანიზმებია ჩასართავი და ამას ისინი არ ჩართავენ, ჩვენ თუ არ მოვითხოვეთ. რომ მოვითხოვთ შეიძლება მაშინაც არ ჩართონ, იმათ სხვა დღესასწრები აქვთ, მაგრამ ბოლოს და ბოლოს ნამუსე უნდა ავაგდოთ, იმიტომ რომ მასირებული შტურმი განხორციელდა და ეს არის დასაწყისი, გარწმუნებთ, თავისუფალ მედიაზე ბოლო ციტადელში დემოკრატიის ამ ურთულეს რეგიონში და ეს ბოლოს და ბოლოს თუნდაც სიტყვით იცავდნენ იმ დემოკრატიას, ღირსების საქმეა ამერიკის და ევროპის. ამიტომაც სწორედ რომ შევაგდოთ ნამუსზე და მათ ღირსებას შევეხოთ, იგივე სახელმწიფო დეპარტამენტში იქნება თუ ევროკავშირში, თუ ევროკავშირის სხვადასხვა სტრუქტურებში, თუ ევროპარლამენტში, ხო? დაირაზმოს მედია მენეჯერები ერთად, ჩაბრძანდნენ, მოაწყონ წინასწარ ეს შეხვედრები, იმიტომ ახსენ, თუ საჭიროა ლობისტური ორგანიზაციები ჩაერთონ, მოეწყოს ეს შეხვედრები და დაუსაბუთოთ მათ, რომ საქართველოში კრიტიკული მედიის დამთავრებით მთავრდება ბოლო დემოკრატია ამ რეგიონში და მთავრდება ბოლო ციტადელი ამერიკის და ნატოს და ევროკავშირის ინტერესებისა ამ რეგიონში, თუ კი აქვთ კიდევ შერჩენილი
ეს ინტერესები სხვაგვარად, სხვისი ხელის შემყურეობით და ლოცვის და რა ქვია, მისი ამერიკელი კონგრესმენების ლოცვის და შეშფოთების იმედად დაუმთავრდებით, გარწმუნებთ, ეს ხელისუფლება არაფერზე უკან დამხევი არ არის რა. ცოტა ვიყოთ რეალისტები, ყველა პოლიტიკოსებიც, მედიაც, ექსპერტებიც, სამოქალაქო საზოგადოება. სანამ კიდევ დროა, სანამ კიდევ განგაში ზარი შემოკრეს, აზრი აქვს. გიორგი და თამთა, ჩვენ თითქოს ყავს მოკავშირეები, ხო? აი გიორგის ვკითხავ ჯერ და თამთა შენც მითხარი. დასავლეთი არის ჩვენი მოკავშირე. საზოგადოების დიდი ნაწილი ხარს გვიჭერს ამ ბრძოლაში ყოველ შემთხვევაში. მე არ მახსენდება ესე რაღაცა 2-3 საათში დაანონსებული აქცია, როგორიც იყო გუშინ წინ, ხო, უკვე დღეები ამერია. გუშინ პირველი აქცია როდის ქონდა 6-ში. არა, ეხლა კვირას იყო. კვირას იყო პირველი აქცია, როცა აი ესე 2-3 საათის დაანონსებულზე ამდენი ადამიანი უცებ შეკრებილიყო. ხო, 20 ივნისი იყო ერთი ეგეთი ამბავი, როცა გავრილოვი დაინახა ხალხმა და გამოვიდა მასობრივად ქუჩაში და ეხლა იყო კვირას. ანუ საზოგადოების ხარდაჭერა აქვს თავისუფალ მედიას, აღშფოთება არსებობს, დასავლეთი ხარდაჭერა აქვს მედიას, დემოკრატიულ პროცესებს საქართველოში, მაგრამ ეს ხელისუფლება მაინც მიდის რაღაცა სწორხაზოვნად და ამბობს, რომ აი დიახ, მე ესე არ მაინტერესებს კონსტიტუცია, ასე შემდეგ მოძალდებს არ დავშვი, ფაქტურად გონება, ხო? სად უნდა ვეძებოთ კიდე მოკავშირები, აი ხათუნა მართლა თავისი აზრი გვითხრა. ზოგადად რა არის ჩვენი მოკავშირე და ვინ არის ჩვენი მოკავშირე? რა მომენტი არის ისიც, რომ ხელისუფლებამ დასავლეთსაც აჩვენა, რომ ეხლა გათელა დროშა, გათელინამ ამ გამოსულ ვიღაცებს და ამით პირდაპირ დაანახა, რომ თუ დამჭირდა, მე ესეც აღარ მაინტერესებს. მაგრამ ნუ რაღაც ზღვარს უნდა გადასდეს ისეთ სერიოზულს, რომ ამას მოყვეს ძალიან კაფეო ისეთი ნაბიჯები ჩვენით. კი არ მოთქვა რას მაშინებს ამ თქვენი ევროპა? ხო არა, ეს კი ბატონო, ანუ ეს მაგათი ისინი კარგად ვერ აღიქვავენ, მაგრამ იმდენადაც არ მოხდა ეხლა აქ ისეთი რაღაცები, რომელიც გამოიწევს ან პირდაპირ სანქციებს, ან კიდე რაღაც ისეთ უფრო სერიოზულ ნაბიჯებს. ამიტომ აქ საუბარი არის ზოგადად ჩვენი დასავლელი პარტნიორები უყურებენ იმას, რამდენად მასშტაბური არის ის პროტესტი, რამდენად მასშტაბური არის ის უკმაყოფილება და რამდენად სერიოზული არის ის მდგომარეობა და ამის მიხედვით აფასებენ უკვე როგორი მესიჯით და როგორი გზავნილი გაუგზავნონ ხელისუფლებას. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ სჭირდება ძალიან სერიოზული მობილიზება სხვადასხვა ჯგუფის, საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფის. მედია ძალიან ძლიერია, მე დავეთანხმები ჩემს მეგობრებს ამაში, რომ მედიას აქვს ალბათ ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი ამ ყველაფერში და თავისთავად ვინც არიან დასავლური ინსტიტუტების პარტნიორები და ვისაც ენდობიან, ხო, სამოქალაქო საზოგადოებაში და ასე შემდეგ, ჩვენ ახლა ერთად უნდა დავდგეთ და ძალიან სერიოზულად უნდა ვაჩვენოთ ხელისუფლებას, რომ უკვე ძალიან ძალიან შეტოპა, უკვე ძალიან აურია, უკვე გადავიდა ძალადობაზე. ახლა ეს რა მნიშვნელობა აქვს იქ, ეს ხალხი გამოიყვანა თუ ამ მათმაგივრად იქნებოდა პოლიცია და პოლიცია დაამსხვრევდა და პოლიცია სცემდა ჟურნალისტებს, პრაქტიკულად ეგ ანუ არ მოქმედება, ხელშეწყობა არის. როდესაც პოლიციის საკმარისი ძალა არ გამოიყენა, ხო, სამართალდამცავების მობილიზება არ მოხდა, ამით მან აჩვენა, რომ მე ამათ უკან მდგევარ და მე ამათ ხელს უწყობ. ამიტომ ეს ყველაფერი ჩვენ ერთად უნდა დავდგეთ და მასშტაბურობა უნდა იყოს ამ ყველაფრის. თორე სხვანაირად ეს აქციები ჩაივლის და როგორც ძალიან ბევრმა აქციამ ჩაიარა და არავინ არაპირებს რომ ეს ამბავი პერმანენტულობა არ ამას არავინ არაპირებს. ეს არის უკვე ჩვენი ღირსების საკითხი, რომ ეს ამბავი არ გაუტარო. ამას სჭირდება პერმანენტულობა და გაგრძელება. კი ბატონო, ამას სჭირდება კიდევ ერთხელ ვიტყვი, არა დისკომფორტის შექმნა, რომელიც მალე ჩაივლის, არამედ ძალიან სერიოზულად ამ ყველაფრის დანახვება მათვის, რომ ამით არ დასრულდება. ეს არ არის ერთდღიანი აქცია, ეს არ არის 2-საათიანი შეკრება. არის ჩვენი ღირსების საკითხია უკვე თითოეული მედიის რაღაცა ფლანგის, მოდი ასე ვთქვა, მთელი მედიის, არა ეხა პოზიტივის ღირსების საკითხი. არის სხვა რამეა მათ ღირსების საკითხი და იმენდის, მაგრამ არ გულისხმობ იმ კონკრეტულ ადამიანებს და პოზიტივის ოპერატორებს, თუნდაც რომლები შეწუნებულები არიან იმით, რაც მოხდა, მაგრამ მათ შეფს არ აინტერესებს, მისი ოპერატორების ცემაც არ აინტერესებს საერთოდ და მისი ჟურნალისტების ცემაც არ აინტერესებს, შავარამიშულს, ხო?
კი ბატონო, ჩვენ გვაქვს რაღაცა უპრეცედენტო სოლიდარობა მედიას. როგორ გავიმარჯვებთ? გავიმარჯვებთ აუცილებლად, მე ესე მგონია, გავიმარჯვებთ იმით, რომ ჩვენ ვიდგებით ერთად და დავანახებთ მათ, რომ არ შეიძლება ესე მოქცევა. ესე მოქცევაში გულისხმობა არა მხოლოდ ჩვენს მიმართ მოპყრობა, არამედ ჩვენს პარტნიორებთან ასე მოპყრობა, იმიტომ რომ ეს ადამიანები დებენ ძალიან დიდ რესურსს, იღებენ, ჩვენი ხელისუფლება იღებს ამ ჩვენი პარტნიორებისგან ფულს, თუმცა ხარჯავს აი ამაში, აი ამ ხალხს, აი ეს და ამასდებს შედეგად და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა და ამ ბრძოლის ნაწილი უნდა იყოს საერთაშორისო პარტნიორებთან, როგორც შიგნით, ისე საზღვრებს გარეთ, ინტენსიური მუშაობა. ჩემი პირადი აზრია მაგალითად, რომ ხელისუფლება ძალიან ემუშავებოდა უცხოელებს არჩევნებზე, განსხვავებით თქვათ ოპოზიციისაგან. დღის შედეგადაც მივიღეთ ის, რომ უცხოელები არიან ასეთი ლოიალურები, კიდე შეაპარეს ესე თქვათ და კიდე წარმოაჩინეს რაღაცა, კიდე არ სჯეროდათ მე სამ გონია უცხოელებს, რომ ესენი აი ასეთი ასოციველურეზე არიან მაგალითად წამსვლელები. ამიტომ რადგან ეს ახლა ფაქტად დაიდო, კი, და რადგან მაგალითად კელი დეგნომამაც გააკეთა, რომ ჩვენ განცხადება, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, საიდან ფინანსდებიან ეს ჯგუფები, ესე იგი ისაც იცის, ვინ დგას ამის უკან და ის, რომ პრემიერ-მინისტრი მხარს უჭერს აი ასეთ დაფინანსებულ ჯგუფებს, ესე იგი მისთვის ყველაფერი ნათელია. ამიტომ ჩვენ ახლა მედიამ ჩვენ თავს მივხედოთ და ჩვენ ვემუშაოთ საერთაშორისო აქტორებს იმისათვის, რომ ჩვენი თავი დავიცვათ და შესაბამისად, როგორც თქვით, რომ მედია არის ბოლო ინსტიტუტი, რომელმაც შეიძლება იხსნას ეს ქვეყანა, შესაბამისად გადავარჩინოთ ეს ქვეყანას აი ამგვარი ძალადობრივი რეჟიმისგან და მე მგონია, რომ ამას შევძლებთ. კი ბატონო, ხა მე რაბდანათია, ვინ მოერევა? ჩვენ თუ ღარიბაშვილი, მოდი ასე დავაყენოთ. რა გეგმა გვაქვს ასე თვათ, იმიტომ რომ აქციებზე რამდენხანს ვაპირებთ დგომას? მხოლოდ აქციებია მედიის იარაღი? მხოლოდ აქციებია მედიის იარაღი? ანუ ამ შემთხვევაში ხა მედიას მანამდეც რაც ჰქონდა იარაღი, მიკროფონი და კამერა, ეს ისედაც გვაქვს. უბრალოდ ჩვენ ხა გადავედით, ახლა გადავიდა ახალ ეტაპზე მედია, რომ აქციებს აორგანიზებს და აქციებზე დგას და ეს აქციები კიდე, ნუ არ ვიცი, რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს. შესაბამისად მე არ ვიცი, რა ბერკეტი გვაქვს ჩვენ დამატებითი, რითაც შეგვიძლია ვაიძულოთ ამ ხელისუფლებას. ხა ხელისუფლება მედიის აზრი აინტერესებს, რომ ვთქვათ, ეს ასე არ არის. არა, აქ უკვე წერე იკითხეს ვარ. ამაზე აღავლაპარ, აქ ეხლა არის ბრძოლა მორევაზე, ასე გამოდის. შესაბამისად, ხო, და როგორ უნდა მოერიო თქო ამას? მორევაზეა ბრძოლა. როგორ? ის რომ სინდისმა შეაწუხოს, რაღაცა დათმოშერცხეს, თქვას რომ მოდი კონსტიტუციას დავიცა, მოდი კანონს დავიცა, არა, მორევაზეა, ხო, როგორ ჩანს აი. ძალიან ღია თან დღევანდელი დღის მერე, როცა არ უნდა დავავიწროოთ, ანუ არ არის ეს ჭიდაობა ირაკლი ღარიბაშვილთან, ბოდიში, მაგრამ მართლა არ არის ირაკლი ღარიბაშვილთან. ამიტომ არ არის ჩემთვის ეს თავარი საკითხი, მართლა ირაკლი ღარიბაშვილს არ ვეჭიდავებით, არ არის ესეთი ვიწრო ეს ბრძოლა, ხო? ის ვეჭიდავებით. რუსეთს ვეჭიდავებით. აი აქ ვართ ნამდვილად, რომ რუსეთს ვეჭიდავებით, გამოხატულად რუსეთი გვეჭიდავება და გვებრძვის. რუსეთს ვეჭიდავებაში შეიძლება პარტნიორია უცხოელი, ამიტომ რა თქმა უნდა, მაგრამ ასევე პარტნიორები არიან ინდივიდები. მე ამიტომ ფიქრობ, რომ თუნდაც პოზიტივში და იმედში ძალიან მნიშვნელოვანია ინდივიდუალური თავისუფლებები, ინდივიდუალური ღირსებები, რომელიც ადამიანებს გააჩნიათ, იმიტომ რომ ინდივიდები წყვეტენ ძალიან ბევრს, მათ შორის მედიაში. ეს მაგალითად თავის მაგალითად აჩვენა, როგორ გაყვამას აუდიტორია, ხო, არაფერი ახლა მფლობელმა ესე აღარ არის ესე. კიდევ კარგი რო ესე არ არის, ამიტომ თითოეულ ინდივიდია დამოკიდებულ, თითოეულ ინდივიდს აქვს გასაწევი თავისი ბრძოლა ყველა ფლანგზე. მათ შორის მე ვფიქრობ, რომ არც მინდა რომ დავიჟერო, რომ ხელისუფლებაში არიან ადამიანები, ყველა თქვათ მხარს უჭერს თქვათ რუსეთის შემოსვლას ამ ქვეყანაში და მგონია რომ არიან ადამიანები, რომლებიც პირიქით ცდილობენ თავისი საქმე შეასრულონ აქ. ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ინსტრუმენტის გამოყენება ამ გამოძიებაში. თორე ხა საერთოდ მარტო ის რუსული არხები ჩართო ბოლო პერიოდში, როგორ აშუქებს რაშა თუდეი, როგორ აშუქებს რუსია პირველი კანალი, როგორ აშუქებს ნტვ, რა ხდება საერთოდ, რა ტიპის შინაარსებია, რა ტიპის დასკვნა დადო ანგარიში გამოაქვეყნა ამ კვირაში რუსეთმა საქართველოს დემოკრატიის მდგომარეობის შესახებ და რომ ჩავხედოთ უბრალოდ რამდენი საფრთხე დაგვიანონსა, სადაპირებს ჩვენთან დარტყმას, რა თქმა უნდა ჩვენ ჭიდაობით რუსეთს და ამ ჭიდაობაში და ამ ბრძოლაში თითოეულ ინდივიდს აქვს თავისი ბრძოლა გადასატანი. ამაზე უნდა გავაკეთოთ ჩვენ აქცენტი და ცოტა ფართო სურათი უნდა დავდოთ და არა დავწერო ხო არ გიტყვი მოკლედ ბოლოს ვინ მოერევა? მედია თუ ხელისუფლება? მარტივად რომ ვიკითხოთ, იმიტომ რომ ჩვენ არ დაგვიტოვეს არჩევანი, ჩვენ ღია მოერევა იქნება ფაქალია. აჰა.
ამ შემთხვევაში მართალი არის ქართული საზოგადოება და მართალი არის მედია. ეს გარკვეული პროცესია, რა თქმა უნდა, მე თამამად ვაპარავ ამას, ამ სიტამამეს როცა ვიჩნევ ხოლმე, მე ძალიან ბიძაბები, იმიტომ რომ ხშირად ასეთი სიმართლე გადის ხოლმე, აი ეს აუთვალისინება და ძალიან ტრაგიკულ ამბებზე, რა გადავიტანო ეს არ არის ეს ადვილი, იმიტომ რომ 5 ივლისს დაიწყო არა მხოლოდ თბილისი პრაიდის წინააღმდეგ, არა მხოლოდ მედიის წინააღმდეგ, 5 ივლისს საქართველოს მთავრობამ გამოიყვანა ქუჩაში ის ადამიანები ორგანიზებულად, ვინც იბრძვის საქართველოს დამოუკიდებლობის. მე ასე მიმაჩნია და მე ამაში დარწმუნებული ვარ, რომ ის რაც მოხდა ეს აქცია თავიდან ბოლომდე არის მიმართული საქართველოს სახელმწიფოებრივი უსაფრთხოების დამოუკიდებლობის წინააღმდეგ. და ეს შეიძლება მყახენად ყმის, მაგრამ მე ამაში ვარ დარწმუნებული. და ასევე ვარ დარწმუნებული, რომ ქართული საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს, რომელიც ახლა ამ ტელევიზიას სხვა ტელევიზიებს რომელსაც უძღვნიათ ძალიან პირდაპირ და მარტო საზოგადოებას, აი ეს სიმართლე, ამ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი აუცილებლად დადგება ამ მედიების გვერდით. აუცილებლად დადგება. ეს არის გარდაუვალი პროცესი. უბრალოდ ცუდი არჩევანი გააკეთა საქართველოს დღევანდელი ფორმატის მხრივ. ძალიან ცუდი არჩევანი და ეს არის დამღუპველი არჩევანი. მისთვის უდავო დამღუპველია, მაგრამ მე ყველაზე მეტად მაშინებს ის, რომ მათი კიდევ მეტად ყოფნა ხელისუფლებაში. ყველა დღე, რომელსაც ისინი გაატარებენ ხელისუფლებაში, იქნება დამაზიანებელი საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. დიდი მადლობა სამწუხაროდ ხელისუფლებამ ჩვენ მეტი გზა არ დაგვიტოვა, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, ვიბრძოლოთ თუნდაც იმისთვის, რომ ჩვენი კოლეგა, რომელიც დღეს უკანასკნელ გზაზე გავაცილეთ, ხელისუფლებამ არ დაიცვა სიცოცხლეში და სიკვდილის შემდეგ ებრძვის ამ ადამიანს, უკვე მერამდენე დღეა ებრძვის ლექსოს და ჩვენ მოგვიწევს რომ ჩავერთოთ ამ ბრძოლაში, იმიტომ რომ ის უკვე დაუცველია ჩვენ დღეს, ნახეთ, ხო, ის იყო დაუცველი, ის იწვა გაუნძრევლად და თუნდაც მხოლოდ ამიტომ მოგვიწევს ამ ბრძოლის გაგრძელება, რომ დავიცვათ ჩვენი კოლეგა, რომელსაც მთელი სისტემა ებრძვის, გარდაცვლილ ადამიანს, რომელსაც არაფერი აღარ შეუძლია. მე მგონი ეს ჩვენი ვალია. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე მედია გააგრძელებს ბრძოლას კვირტებით.